ბათვით პირველ კითხოს და უსო ბატონ ვაჟას. ბატონო ვაჟა, იქით ბერშუეთი, აქეთ გალში პირადობის მოწმობების დათმობას თხოვენ გალელ ქართველებს. რა ზრი აქვს ამ შემთხვევაში? ჩასვლას მოსკოვში და მოლაპარაკებას მოსკოვის პოლიტიკურ ელიტასთან. უკვე ალბათ 200 წელზე მეტია, რაც საქართველოს დეპუტაცია სამთავრობო დელეგაცია მოსკოვში არ ჩასულა და პირდაპირ კავშირზე არ გასულა რუსეთის უმაღლეს პოლიტიკურ წრეებთან. ამიტომაც ამ ნაბიჯის გადათქმა, თუ ჩვენ პოლიტიკოსები ვართ, ეს ჩვენი მტერი როგორიც არ უნდა იყოს, აუცილებელია და მიზანშეწონილად მიაჩნია საქართველოს პატრიოტთა ალიანსს. რისთვის? ამიტომაც. რისთვის? იმიტომ რომ ჩვენ პირადად უშუალოდ უნდა დავალაპარაკოთ ჩვენს ოკუპანტს და არ უნდა ველაპარაკოთ მარტო ევროპის ან ამერიკის გავლით, რადგანაც წლების განმავლობაში ასეთმა პოლიტიკურმა გეზმა სახელმწიფოს არავითარი შედეგი არ მოუტანა და ხედავთ, რომ ცოცავი ოკუპაცია როგორ მოიწევს ლამის თბილისისაკენ. მე უფრო შორიდან მინდა დავიწყო, უფრო მეც მოგახსენებთ, რომ ძალიან დიდ შეცდომად მიმაჩნია, როდესაც სააკაშვილის რეჟიმმა ერგნეთის ბაზრობა აკრძალა და გააუქმა, რომელიც იყო ფაქტიურად სახალხო დიპლომატიის და სახალხო ურთიერთობის კლასიკური ნიმუში, როდესაც შეიძლებოდა, რომ სამაჩაბლოს აი ეს ტერიტორია სულ სხვა ფორმით, სულ სხვა ნაირად შემოსულიყო საქართველოს შემოგებაში. ბატონო ვაჟა, ერგნეთზე, წარსულზე მერე ვისაუბრო, ჯერ მითხარით თქვენზადებით პარტიის პოლიტიკური მდივანი. გაქვთ ინფორმაცია, ვის უნდა შეხვდნენ თქვენი ფრაქციის ლიდერები? კიდევ ერთი ადამიანია, რომელიც თავად არის აფხაზეთიდან დევნილი, გიორგი ლომია, ნატო ჩხეიძე. ანუ ვისთან არის დაგეგმილი შეხვედრები და რა იმედით? რუსეთის დუმის დეპუტატებთან. კონკრეტულად ვისთან ხომ არ შეგიძლიათ თქვენ? ვერ გეტყვით. რუსეთის დუმის დეპუტატებთან რისთვის? გაქვთ იმედი ასე დაგეგმეთ პატრიოტ ალიანსში, რომ უკან გადაწევენ იმ ბანერს, თუნდაც რომელიც რა თქმა უნდა, ესეთი გულუბრყვილო იმედი ჩვენ არ გაგვაჩნია. ან განსახლებას ქართულს ეთყვიან, რომ კი ბატონო, გქონდეთ ქართული პირადობის მოწმობები? კი ბატონო, აბსოლუტურად ჩვენ ასეთი გულუბრყვილოები არ ავართ, რომ ამ ერთი შეხვედრით რაღაცა ყინული გალხვება, ან სამაჩაბლოს ან აფხაზეთს დაგვიბრუნებენ, ან ის გალში პასპორტების ეს თემა მოისპობა და ასე შემდეგ, ან ცოცავი ოკუპაცია იმავე სიჩქარით უკან გაიწევს. ეს ტყუილია, მაგრამ ჩვენ რადგანაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქალბატონო ინგა, რადგანაც ჩვენ ვართ პოლიტიკოსები, აუცილებლად უნდა ვესაუბროთ მტერს, ოკუპანტს პირადად და არა ვიღაცის დახმარებით. კარგით, ბატონო ვაჟა, დაგიბრუნდები. ერთი წამით, ჩვენ დავიწყეთ ეს პროცესი, პოლიტიკური დიალოგის პროცესი, რაც ყველაზე მთავარია, უშუალოდ ოკუპანტთან. მე არავით არის ილუზია არ მაქვს, რომ რუსეთი არ არის ოკუპანტი და არც იმას ვფიქრობ, რომ თუნდაც ჩვენ ერთი ვიზიტით შევძლეთ რაიმე დათმობის მიღწევას, მაგრამ ერთი რამ ცხადია, ეს პროცესი უნდა დაიწყოს, უნდა აუცილებლად გაგრძელდეს და უნდა გახდეს ეს შეხვედრები სისტემატიური. თუ ჩვენ გვინდა რომ გადავწყვიტოთ სამაჩაბლოს და აფხაზეთის თემა რუსეთის მონაწილეობის და მასთან პირდაპირი დიალოგის გარეშე სამთავრობო დონეზე. მადლობა ბატონო ვაჟა, დაგისწრეთ. შეუძლებელია ამ პრობლემის გადაჭრა. მოდი მანამდე ლევანთან გადავალ შეკითხვით, მაგრამ შემდეგი ჩემი კითხვა თქვენთან ბატონო ვაჟა ასეთი იქნება. თქვენი პოლიტიკური ძალის ინიციატივა იყო წასულიყავით მოსკოვში და აქეთ შეეხმიანეთ ოკუპანტი ქვეყნის პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლებს, თუ მათგან იყო შემოთავაზება? ამაზე მოგვიანებით მიპასუხეთ. ლევან, მადლობა დიდი რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. აი მოვისმინეთ პატრიოტ ალიანსის პოლიტიკური მდივნის ახსნა. თქვენ როგორ ფიქრობთ, აქვს ახლა აზრი მოსკოვში ვიზიტებს, ან უნდა შედგეს თუ არა მართლაც ასეთი ვიზიტები ამ დაძაბული და კიდევ უფრო დღითიდღე რომ იძაბება ისეთი სიტუაცია?